შეხვედრა საპატრიარქოში ქრონიკის ინფორმაციით ამ წუთებში. საპატრიარქოში პარტია ქართული ოსნების სამთავრობო გუნდის წევრები იმყოფებიან, კონკრეტულად ჯანდაცვისა და ინფრასტრუქტურის მინისტრები, ასევე დედაქალაქის მერი კახაკალაძე და დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი. ისინი საპატრიარქთან მართავენ შეხვედრას და სავარაუდოდ სასულიერო პირებსა და მთავრობის წარმომადგენლებს შორის საუბრის თემა არის საავდგომო ლიტურგია. საღამო მშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე, ახალ ამბებს ხადია კვატაც და ლევან ჯავახიშვილი გადაცემთ. საღამო მშვიდობის. საქართველოს პიკის ფაზაში შედის. დახანგრძლივდება თუ არა საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი. 266 ინფიცირებული, 3 გარდაცვლილი და სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 429 მოქალაქე. კევპეჩორის ლავრაში COVID-19-ს არქიმანდრიტი ემსხვერპლა. სასულიერო პირთან კონტაქტის შედეგად ინფიცირებულია 70 ადამიანი. ბოლო ცნობები კიევიდან ქრონიკის სპეცრეპორტაჟში. ხუთწლიანი პატიმრობა ირაკლი ოქრუაშვილს. სასამართლომ 20 ივნისის საქმეზე დაკავებული ყოფილი მაღალჩინოსანი ჯგუფური ძალადობის მონაწილეობაში დამნაშავეცნო. მუზეუმის სახლიდან დარჩით სახლში და გაეცანით ხელოვნების ნიმუშებს დისტანციურად ვირტუალურ სამყაროში. განახლებული ინფორმაცია ინფექციური საავადმყოფოდან მკაცრი კარანტინის ახალი ზონა ქვეყანაში და საგანგებო რეჟიმის ვადა. სანდრო გამსახურდიან უცა ტრაპაიძე და ანუკი გუმბერიძე ემზადებიან პირდაპირ ეთერისათვის. უმძიმესი ავითარება ამერიკის შეერთებულ შტატებში სიტუაციის კიდევ უფრო გამწვავებას ელიან რუსეთშიც. მოსკოვიდან თამარ გოცირიძე ევროპის ბოლო სიახლეებით ქეთევან ქარდავა და ვაშინგტონიდან დემნა დევდარიანი შემოგვიერთებიან. ვირუსი არსად წასვლას არაპირებს, ჯობ შეეგუოთ ახალ რეალობას და ისწავლოთ ცხოვრება პირბადით, სოციალური დისტანციით. ასეთია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციიდან ბოლო გზავნილი სამყაროს. ბოლო მონაცემებით კი საქართველოში 266 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს, გარდაცვლილია 3 ადამიანი, კარანტინის რეჟიმში 4890 რჩება, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 429. ჯამში 67 ადამიანის გამოჯანმრთელება მოახერხეს მედიკოსებმა. რაც შეეხება მსოფლიოს მონაცემებს, უცხოეთიდან სამკურნალოდ გადმოყვანილი ყავს საქართველოს 3 მოქალაქე, მსოფლიოს მასშტაბით კი სულ 1,876,316 ადამიანია ინფიცირებული, 435,460 გამოჯანმრთელებული, 116,098 გარდაცვლილი. ამდრომდე უცვლელია მონაცემები ოფიციალურ სტატისტიკაში. გასული დღეღამის განმავლობაში საქართველოში 14 შემთხვევა გამოვლინდა, ამდრომდე იკვლევენ თბილისის მედიცინის ინსტიტუტის ექიმის დაინფიცირების წყაროს. დაავადებულთა ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ სანდრო გამსახურდია ისაუბრეს პირდაპირ ეთერში. სანდრო გისმენთ. ლევან, დავიწყე ბოლო მონაცემებით. საქართველოში კორონავირუსისგან 72 პაციენტი გამოჯანმრთელდა. ამის შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია ინფექციური საავადმყოფოს კლინიკურმა დირექტორმა მიაწოდა. მარინა ეზუგბაიას განცხადებით, გამოჯანმრთელებული პაციენტი კლინიკას სავარაუდოდ ხვალდატოვებს. რაც შეეხება სტატისტიკას, სამდრომდე უცვლელია სტატისტიკა. ამ დროის მონაცემებით საქართველოში 266 ადამიანია კორონავირუსით ინფიცირებული. ჯერჯერობით დილის შემდეგ დადასტურებული შემთხვევები არ დამატებულა და კვლავ 266-ა. გუშინ 14 ახალი შემთხვევა იყო დღეს დილამდე. შესაძლებელია ეს პაციენტები ნაწილდებიან ახლა სხვადასხვა კლინიკებში დადასტურებული, მაგრამ ამ 14-ის გარდა კიდევ ახალი შემთხვევები ჩემთვის უცნობია. ჩვენ დილიდან რომ ჩავატარეთ ტესტირება, ერთ პაციენტთან უარყოფითი მივიღეთ უკვე განმეორებითი და ერთი პაციენტი გაჯანმრთელებული დაგვემატა. ჩვენთან არის უკვე 55 შემთხვევა გაჯანმრთელებული და ეს მასშტაბით იქნება 68. გასული დღეღამის განმავლობაში კი ახალი კორონავირუსის 14 შემთხვევა დაფიქსირდა. ძირითადად ეს შემთხვევები დაფიქსირდა საქართველოს რეგიონებში, ასევე თბილისში დაინფიცირდა ერთ-ერთი კლინიკის ექიმი. ჯერჯერობით ინფიცირების წყარო უცნობია. ახალი კორონავირუსით თბილისის მედიცინის ინსტიტუტის ექიმი დაინფიცირდა. ის ახლა მედიკოსების დაკვირვების ქვეშ იმყოფება. სტაციონარის ექიმის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ჯერჯერობით უცნობია დაინფიცირების წყარო. გამოვლენილია კონტაქტები და მათზე აქტიური დაკვირვება მიმდინარეობს. ინფიცირების წყარო ამ ექიმის ცნობილი არ არის, თუმცა მოკვლევა მიმდინარეობს. განხორციელებული არის შემდეგი ღონისძიება, რომ ყველა ის პირი, რომელიც იმყოფებოდა ექიმთან კონტაქტში ამ ეტაპზე, არის საკარანტინო ზონაში. გარკვეული პირები, რომლებსაც აღენიშნებოდათ სიმპტომატიკა, არიან უკვე გატესტილები, მაგრამ მათი პასუხი არის უარყოფითი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კეთილსაჭმელი
საიმედო პროგნოზი. ექიმი ზუსტად ვერ გეტყვით ჯერ დღეს დილის მონაცემებს, ერთი პაციენტია დამატებული არაჩვენთან გამოვლენილი. ხვალისთვის გვეცოდინება უფრო დაზუსტებული ინფორმაცია. Თბილისის მედიცინის ინსტიტუტის კიდევ 5 თანამშრომელი იმყოფება რესპუბლიკურ საავადმყოფოში. მათ ნაწილს ხელება, ნაწილს კი პნევმონია აქვს. ტესტები ლუგარის ლაბორატორიაში გაგზავნილია, პასუხები ცნობილი უახლოეს საათებში გახდება. დღეს მოხდება 25 პაციენტის გატესტვა. აი ამ ადამიანების ტესტირებაში შედის, ისე მათი რაოდენობა არის 5 ამ თანამშრომლების, აქ ექიმიც არის, ექთანიც არის. 80 წლის ქალი, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკული იყო თბილისის საუნივერსიტეტო კლინიკას სავარაუდოდ ხვალდადოებს. გაუმჯობესებულია ამავე სამედიცინო დაწესებულებაში მყოფი 42 წლის მამაკაცის ჯანმრთელობის მდგომარეობაც. პაციენტები მედიკოსებმა უკვე გადაიყვანეს თერაპიულ განყოფილებაში. რეანიმაციაში ამ ეტაპზე ვყავს 9 პაციენტი, მათი მდგომარეობა მეტნაკლებად სტაბილურია, 3 პაციენტის მდგომარეობა აქედან არის კრიტიკული. რაც შეეხება დანარჩენ პაციენტების მდგომარეობას, იმყოფებიან CPAP ვენტილაციაზე მაღალ სიხშირულ ოქსიგენაციით. ასევე მინდა გითხრათ, რომ ქალბატონი, რომელიც იყო 81 წლის, დღეს გადმოვა თერაპიის განყოფილებაში და ალბათ ხვალისთვის დატოვებს კლინიკაზე. სამეგრელოში კორონავირუსისგან გამოჯანმრთელებული პირველი 77 წლის პაციენტი ზუგდიდის ინფექციურ საავადმყოფოდან გაწერეს. როგორც კლინიკაში აცხადებენ, მამაკაცი ორი კვირის განმავლობაში თვითიზოლაციაში იქნება და მედიკოსები მას ამ ხნის განმავლობაში დააკვირდებიან. აჭარაში ინფიცირებულთა რაოდენობა ერთით გაიზარდა. ამ დროისთვის მედალფაში 26 პაციენტი იმყოფება. ახალგაზრდა ქალი კლინიკაში რამდენიმე საათის წინ შეიყვანეს. ეს არის იმპორტირებული შემთხვევა და სავარაუდოდ ის მეუღლისგან დაინფიცირდა. რეგიონში დადასტურებული შემთხვევების უმეტესობა ქობულეთის კლასტერია. ყავს 26 პაციენტი, ერთი დაგვემატა დღეს. ეს არ არის ადგილობრივი შემთხვევა, იმპორტირებული შემთხვევა. აქედან ორის გამოჯანმრთელებას ველოდებით, მაგრამ კურნალობა უგრძელდება ფილტვები ესა პნევმონიის გამო. დანჩენი ორი კრიტიკული პაციენტია და დანჩენი საშუალო და მსუბუქი სიმძიმის. კორონავირუსის 4 ახალი შემთხვევა დადასტურდა იმერეთში. 3 უკვე არსებული კონტაქტების კლასტერია, 1 კი ახალი შემთხვევა. ახალგაზრდა მამაკაც საზღვარგარეთ მოგზაურობის ისტორია აქვს. აღნიშნული პაციენტი არის საჩხერის მოქალაქე, რომელიც იმყოფებოდა საფრანგეთში, გადმოლახა საზღვარი და უფიქსირდა ტემპერატურა, რის გამოც გადამოწმებული იქნა ლაბორატორიულად და უდასტურდა ვირუსის არსებობა. ხაშურის მუნიციპალიტეტში კორონავირუსით ამ დროისთვის 2 ადამიანია ინფიცირებული. წყარო ორივე შემთხვევაში ცნობილია. ახალი პაციენტი 30 წლის ქალის ნათესავია, რომელსაც COVID-19 გუშინ დაუდასტურდა. ის თარჯიმნად მუშაობდა და კონტაქტი ირანის მოქალაქეებთან ჰქონდა. დადგენილია ყველა კონტაქტი და მათზე დაკვირვება რეგულარულად მიმდინარეობს. გაკეთდა შიდა ქართლიდან დამატებითი 9 კვლევა ანალიზი. ამ 9 კვლევიდან მხოლოდ ერთ ადამიანზე იყო დადებითი და ეს შემთხვევაც არის ამსოფლიდან. საქართველოში ახალი კორონავირუსისგან 77 პაციენტი განიკურნა. ამ დრომდე კარანტინის რეჟიმში 4890 ადამიანი, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 429 პაციენტი იმყოფება. 28 პაციენტის პასუხსველით აჭარიდან ყველა მათგანი ეგრეთ წოდებული ქობულეთის კლასტერიდან არის. რეგიონში ამ დრომდე 26 ინფიცირებულია, სრული კარანტინია 4 სოფელში. კორონავირუსი საქართველოს 5 რეგიონშია გამოვლენილი. ჯერჯერობით შიდა ქართლი ვირუსის გავრცელების არეალს მხოლოდ გუშინ შეემატა, აქ 2 დადასტურებული შემთხვევა. იმერეთში 24 ინფიცირებული ჰყავთ, მათგან 6 უკვე გამოჯანმრთელდა. წითელ ზონად რჩება ქვემო ქართლის 2 მუნიციპალიტეტი, მარნეული 14 და ბოლნისი 9 შემთხვევით. ვირუსი დადასტურებულია რუსთავშიც, თუმცა აქ მხოლოდ შესასვლელთან არსებული ბლოკპოსტი დგას და უსაფრთხოების ზომების გამკაცრება არ განიხილება. სრული კარანტინი არის შენარჩუნებული ლენტეხში. სოფელი ხიდისყურიც მკაცრ საკარანტინო რეჟიმს დაექვემდებარა და ეს მთავრობის ერთ-ერთი ბოლო გადაწყვეტილებაა. COVID-19-ის შიდა გავრცელების გამო უკვე რამდენიმე მუნიციპალიტეტში შესვლა გამოსვლა მხოლოდ სპეციალური საშუალებითაა შესაძლებელი. მოსახლეობის თერმოსკრინინგი მიმდინარეობს ყველგან, სადაც COVID-19-ის თუნდაც ერთი შემთხვევაა დაფიქსირებული. ნუსა ტრაპაიძე გავგვაცნობს რეგიონებში არსებულ სიტუაციას. დავიწყებ ყველაზე ახალი ინფორმაციით, რაც ეხება ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ ხიდისყურს. სულ ცოტა ხნის წინ აქ საპოლიციო რეჟიმი მკაცრმა საკარანტინომ შეცვალა. დადგენილი შეზღუდვების მიხედვით იკრძალება სოფელში როგორც შესვლა, ასევე სოფლიდან გამოსვლა. მოქალაქეებისთვის სახლიდან გასვლა მხოლოდ პროდუქტების ან მედიკამენტების შესაძენად ან სამედიცინო მომსახურების მისაღებად არის ნება დართული. ასეთია ახალი რეალობა სოფელ ხიდისთავში. 10 აპრილს კი სრულად ჩაიკეტა ლენტეხის მუნიციპალიტეტი. მსგავსი რეჟიმი უკვე რამდენიმე დღეა მოქმედებს ქობულეთის 4 სოფელში.
საქართველოშიც. Არცერთამ ტერიტორიაზე არ შეწყვეტილა მოსახლეობისთვის სურსათის მედიკამენტებისა და პირველადი მოხმარების ნივთების მიწოდება. Დღეიდან ხიდის ყურში შესვლა და სოფლიდან გასვლა აკრძალულია. ხაშურის მუნიციპალიტეტის ამ სოფელში საპოლიციო რეჟიმი მკაცრი საკარანტინო რეჟიმით შეიცვალა. ხიდის ყურში სულ 21 ოჯახი ცხოვრობს, რომელთა წევრებიც ახლა ქუჩაში გასვლას მხოლოდ მედიკამენტებისა და სურსათის შესაძენად შეძლებენ. შეზღუდვების მიუხედავად სოფელი საჭირო პროდუქტებით სრულად მარაგდება. ადგილობრივ მოსახლეებს კი უტარდებათ თერმოსკრინინგი. აღნიშნული გადაწყვეტილების აღსრულებას ადგილზე განახორციელებს შინაგან საქმეთა სამინისტროს საპოლიციო ძალები. Ჩვენ მუდმივ კონტაქტზე ვიქნებით სოფლის მოსახლეობასთან, მათ საჭიროებებზე გვექნება დროული რეაგირება. გრძელდება ამჟამადაც თერმოსკრინინგი. სურსათის პირველადი მოხმარების ნივთებისა და მედიკამენტების მარაგების შევსება არ შეწყვეტილა არც ქობულეთის მუნიციპალიტეტის ჩაკეტილ სოფლებში. გვარა, ლეღვა, მუხაესტატე და წყაროვკა ის სოფლებია, სადაც შესვლა და გამოსვლა აკრძალულია. გადაადგილება მხოლოდ სპეციალური საშუალებითაა შესაძლებელი. ძირითადად მოძრაობენ სასწრაფო დახმარების ავტომანქანები. აქ იზოლაციაში 11,160 მოქალაქეა მოქცეული, რომელთაც თერმოსკრინინგი უკვე მეორედ უტარდებათ. არსებობს ქრონიკული პაციენტები, რომლებსაც ჭირდებათ პრეპარატი. ამიტომ პრობლემა რო არ შეიქმნას, ადგილზე მიუტანთ ყველას. არის ინსულინი ასეთი დაავადება, არის ქიმიოთერაპიაზეა ხალხი ამათი პრობლემების მოსაგვარებლად. ახლა სამუშაოდან უნდა ჩავიყვანო საათის 4-ის მერე ექიმი ქალაქში, ტექნიკა რადგან არ არსებობს და მერე დიალიზიდან ამოიყვანო პაციენტი. განმეორებითი თერმოსკრინინგი უტარდებათ ლენტეხის მუნიციპალიტეტის მცხოვრებლებს. COVID-19-ის შიდა გავრცელების გამო 5000-მდე მოქალაქე უკვე მეოთხე დღეა იზოლაციაშია. სურსათისა და მედიკამენტებით მომარაგების პროცესი არც აქ შეწყვეტილა. მოსახლეობა შეეგუა ამ სიტუაციას, იზოლირებულად არიან, თვითიზოლაციაში იმყოფებიან თავიანთ სახლებში, ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ. სიწყნარე არის, განსაკუთრებული შემთხვევების ადგილი არ აქვს. ვანის მუნიციპალიტეტში კი პირველადი თერმოსკრინინგი დასრულდა. ეპიდემიოლოგებმა სულ 23,200 ადამიანი შეამოწმეს. საეჭო სიმპტომები არავის გამოვლენია. ერთი კვირაა მუნიციპალიტეტის ყველა შესასვლელ სამხედროები და სამართალდამცველები აკონტროლებენ. ზომები მას შემდეგ გამკაცრდა, რაც 75 წლის ქალს COVID-19 დაუდასტურდა. მართლმადიდებელი სამყაროსათვის ყველაზე მძიმე კვირა იწყება. საქართველოს მზობა უკვე იზეემა ტაძრებში ცდილობდნენ სოციალური დისტანცია შეენარჩუნებინათ, თუმცა გუშინდელმა დღემ აჩვენა, რომ ეს ყველგან ვერ მოხერხდა. წინ მორწმუნეებისათვის არაერთი მნიშვნელოვანი დღეა. მათ შორის არის პირველშეწირული ლიტურგია, შვიდგზის ზეთისხება, სერობის ჟამი და ცისკარი, ასევე 12 ვნების სახარება, გარდამოხსნის გადმოსვენება და დატირებაც. ამ რიტუალების შესრულება დღისით ხდება, როგორც წესი, აღდგომის წინაღამის ლიტანიობისაგან განსხვავებით. იმ მსახურება ღამის 12 საათზე დაიწყება და მას სამებაში პატრიარქი გაუძღვება. სასულიერო პირები მრევლს კვლავ მოუწოდებენ სიფრთხილისაკენ, თუმცა ვერ ამბობენ იმას, რომ მორწმუნეებმა ტაძრებში არიარონ. დარჩის სახლში, ეს არის მთავრობის მთავარი რეკომენდაციაც, ასე რომ როგორც ჩაივლის აღდგომამდე პერიოდი და უშუალოდ ღამის ცენების დღე, საგანგებო მდგომარეობის და კომენდანტის საათის პირობებში, ეს საზოგადოებაზეც არის მნიშვნელოვნად დამოკიდებული. ქვეყანაში მოქმედი რეჟიმის უგულველყოფამ კი კიევ პეჩორის ლავრა კარანტინამდე მიიყვანა. გარდაცვლილია არქიმანდრიტი და ბერი. ინფიცირებულთა რაოდენობა 90-მდე გაიზარდა. ჩაკეტილ მონასტერს ახლა უკრაინის პოლიცია აკონტროლებს. სასულიერო პირებს კი მედიკოსები ამოწობენ. COVID-19-ის გავრცელების პრევენციის მიზნით აღდგომის დღეებში შესაძლოა კიევის სასაფლაოს დაიხუროს. ქრონიკის სპეცრეპორტაჟი უკრაინის დედაქალაქიდან. Украинული მედია საგანგაშო ინფორმაციას ავრცელებს. კიევ-პეჩერის ლავრაში, რომელიც უკრაინაში რუსეთის საპატრიარქოს წარმოადგენს, ბოლო 24 საათის განმავლობაში ორი სასულიერო პირი გარდაიცვალა. ერთ-ერთი გარდაცვლილი კი არქიმანდრიტია, რომელსაც კორონავირუსი 4 აპრილს დაუდგინდა. Украинის დედაქალაქში მდებარე სამონასტრო კომპლექსში სულ 63 სასულიერო პირია ინფიცირებული, რის გამოც ტაძარი დაიხურა. ჯამში კი ეგრეთ წოდებული ლავრის კლასტერში 90-ზე მეტ პირს კორონავირუსი აღმოაჩნდა. მათ შორის COVID-19-ის ინფიცირების დიაგნოზი კიევ-პეჩერის ლავრის წინამძღვარს მიტროპოლიტ პავლესაც დაუსვეს. იმ კიეველთა რიცხვი, რომელთაც კორონავირუსი დაუდასტურდა, 79-ით გაიზარდა. მათგან 6 მედიკოსია, სამწუხაროდ 24 საათში გვაქვს ორი ლეტალური შემთხვევა. სულ კიევში 495 დადასტურებული შემთხვევა. გუშინ დაფიქსირებულ შემთხვევებს შორის 63 კიევ-პეჩორის ლავრაში დადასტურდა. ანუ ლავრაში 90-ზე მეტი დადასტურებული შემთხვევა. გადავწყვიტეთ ლავრაში მობილური რენტგენის და მედიკოსების ბრიგადის გაგზავნა, რომ მასალა ავიღოთ ლაბორატორიული ტესტირებისთვის. ჩვენ უნდა გვქონდეს რეალური სურათი ავადმყოფობის კერიდან. ლავრაში კარანტინი ცხადდება და მიმართავს სამართალდამცველებს თხოვნით, გააკონტროლონ ეს პროცესი.
Martalia Ucraina Sheklesia Bidahurulia Aris Magram Masobrivi Religiuri Honis Zebebi Akrzalulia. Garda Amisa Tormet April Sukraini Samartal Damsolema Sam Sasuli Europirstak Isres Administratiuli Jarima. Mart Madidabluri Bzobis Gresas Auze Eklesia Shihalk Pravlo Bizgamo. Rasat Ukraini Shinagansak Metaminis Maupasu Hibsgeblo Badadamianis Jamtelobis Admiupati Semloba Uzoda. Kiev Pichari Shemtuam de Ikot Ernopolskis Olki, Sadat Sasuli Europirs Coronavirusits Hramet Marts Daudginta. Ukrainuli mediators from Coronavirusit Dava de Bulmudos. Contacted Dahlobit Hutas Adamian Tarconda. Ikon Tim Sahurebaze, the Atareb the Samgloviaro ceremonials. Sul Ukraina Shisametas Asori Shemtuada Pixirebuli. Garda Sultaraudenabaki got Mazat Sametia. Saganga Shua in Pizirebutas Zerdist MP. Polo Stout Hisatis Ganmalobashi Coronavirusit in Pizirebis. Ahali Samasot Stahuti Shemtuada Pixirta. Պասուխիս մգեպլովիս գազիերը դա էրտմանը զրունմարիս, իս էրտադերտի ռացախլա գույվալի բա դա ռացուպրով մետատ մձիմ է սուրատիսական դագուասխովս։ Կյղանա պիկիս պազաշի շետիս դա ես ինպորմացիակ վել գանդա� Tragicula Chesleba Shetsols. Is Janda to specialist Ebis Garda, Uko Politico Service Ganets, Riet Guesmis, Arsebobs, Optimal Uris Senarits, Rats Aseves, Azogadu, Pasukis Mgablobazia, Damukidaboli. Rashem Toshi Shetsleba, Veldu, Twitter, Bishem Subukebas, Gignos Toram Tauro Basagan Geborigimis Gahangs Levebasta, Aseverats Bolo, Zotepshigata, Twenty Snobili, Ra, Shehodram, Dinarob, Sapatriakoshi, Amsak, it habit Guirtebanuki Gumber, Zepirda Pirater Shanuki Gismet. Դիա խատիա սուր ռանդենի մեծ ուտիս են գայր կարոմ Սապատրիարքոշի, Սասուլի էրոպ իրեպտան շես ախոյդրատ ճանդացույս ինպրաստրուկտորիս մինիստրապի ասև է, դավադեպատա կոնտրոլիս խեմ զղաների դա դետակալակիս մերի միվիտնես, որետ Չերեբա դամուկ իդեբուրիա կեղանաշի էպ իդմ դգոմարեով բազեր, այդ իրդապիր կավշիրշի է մոգալակետը Սամուկալոքո պասուխիս մգեբլով բազեր, ոգործ մինիստրը բիացխադեբ են մոմդեմնորիկույրի Նիշնելովանի արիս ռում չեն դավջետ սախլշի, կավուպրտխիլ դետ գոյլա չեն սողջ ոջախիս էրս, զվինց արիան ռիսկ ջգուպեպշի, դա ձալիան նիշնելովանի արում չեն դավապասոտ էրտմանետիս շրոմա, դա գոյլա իս գած էուլի ռեկոմենդացի է ռոմելից արիս գած էուլի չու ես մխրիդան, նիշնալովանի արիս ռոմ ուկլեպլի ու խոյլա չու են մոգալակիս մխրիդան է իկոս կանխործի էլ է բուլի շեսապամիսի խարիսխիտ։ Հիտիկուլատ նիշնալովանի իկնելա Իկիս պազաշի, ակիտան գամոմ դինարը գանսակ ուտրեպուլի պասուխիս գեպլովիտ ունդա մոյեկիտոս թիտեղուլի չյենի մոգալակ է ուախլոյեսի որի կույրիս գանմավլովաշի արսեպուլ սիտուածիաս։ Ասև է իսիտքույն Ամիտոմ իմիստույսրոմ ես սագանգեբով ռեջիմի, ռաչեի լեպա ստրապատ դասրուլ դես, չու են դիդի պասուխիս գեպլովիտ ունդա մովեք իդոտ ուախլոյես դղեպս, ուախլոյես որ կույրաս, չու են գույնտա կոյլազ է ուպրոմ, թավրո� Սկավուսի շինարսիս գանցխադև է բիսմոդը դղես սականով դպլո օրգանոշից դեպուտատ է բիրխ վելաս մաչորիս մործ ունը էպսաց մողծ ոդեմնենրով մակսիմալուրը դայիցուան ռեկոմենդացի է բիրատգան էպ իդեմիս ինաղմդեք Թիտոյուլի մոգալակիս մի էր պասուխիս գեպլովիս գազրեպա դա ամց էսեպս դացվա խոլոդ ես շեիզլեպա իղոս իմիս ծինապիրովա ռոմ սակարտոլում շեմդեկ էտապսեց կարդցելեպիս դաբալի մրուդի շեին արջունուս։ Սխ
არ დავეხმარებით ჩვენი ჯანდაცვის სისტემას, მე მგონი ყველასათვის ნათელია, რომ გარდაუვალი იქნება გავრცელების მაღალი პიკი, რაც თავისთავად შემდეგ დარტყმის ქვეშ დააყენებს ჩვენი ჯანდაცვის სისტემას და მომეტებულ საფრთხეს შეუქმნის ჩვენს მოქალაქეებს. თუ ეს პირობები შესრულდება განუხრელად და ჩვენ ყველა მოქალაქე დავეხმარებით ჯანდაცვის სამსახურებს, რომ ეფექტურად იყოს მართული ვირუსის გავრცელების შემდეგი ეტაპი, სადაც პიკი არის მოსალოდნელი, მაშინ ჩვენ შევძლებთ, რომ მაისიდან, სავარაუდოდ მაისიდან უკვე დავიწყოთ ზომების მოხსნა ეტაპობრივად იმ მოცემულობით, რასაც რეალური მონაცემები და მიმდინარე მონაცემები ის საშუალებასაც მოგვცემს. ყველას უწევს ამ რეკომენდაციების შესრულება, შეზღუდვების შესრულება და შეზღუდვების ჩარჩოებში მოქცევა და შესაბამისი სანქციით პასუხისგება. მე დარწმუნებული ვარ და ვერ წარმომედგენია, რომ საქართველოს ეკლესია, მისი მესვეურები საქართველოს მოქალაქეების ჯანმრთელობას არ გაუფრთხილდებიან, ამიტომ ველოდები ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რომ მომდევნო დღეებში საქართველოს ეკლესია და დანარჩენი ერიც და ბერიც საერთო ჯამში, ზოგადად შემიძლია თქვა, დაიცავენ მკაცრად რეკომენდაციებს და მოუფრთხილდებიან საქართველოს მოქალაქეების ჯანმრთელობას და მოუფრთხილდებიან ასევე იმ ინტერესს, რომ ჩვენ ძალიან მალე, რაც შეიძლება შეზღუდულ და მოკლე დროში, უნდა შევძლოთ კონკრეტული ობიექტების გახსნა, რაც ეკონომიკის სტიმულირება შეუწყობს ხელს. შეკავების ფაზა ჩვენ გავიარეთ წარმატებულად. ეხლა ვიმყოფებით პრეკრიზისულ ფაზაში და ვდგავართ მიჯნაზე კრიზისულის. ასე რომ დღეს ამ წუთას განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სწორად იქნას წინააღმდეგობა შეფასებული და ასევე ადეკვატურად და გამოგიტყდებით, რომ ამის დეფიციტს ნამდვილად ვგრძნობ. წინააღმდეგ შემთხვევაში შედეგი შესაძლოა არა ყველასათვის ასურველი, არამედ კატასტროფულიც კი დადგეს. ამიტომ სწორად შევაფასოთ დღევანდელი ვითარება და დავიცვათ ყველა ის რეკომენდაცია, რასაც იძლევა ხელისუფლება და უშუალოდ საკოორდინაციო საბჭო. დღეს არ არის დაყოვნების დრო, დღეს არის ბრძოლის დრო და ამიტომ ყველას კვლავ მოუწოდებ, როგორც მორწმუნეებს, მთელ საზოგადოებას, ყველა კომპენსიას აბსოლუტურად საქართველოს და რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაულები, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის რეკომენდაციები, რომელიც არის ამ კუთხით მოცემული და დავიცვათ ის პირველ რიგში ჩვენი ჯანმრთელობისა და ჩვენი სიცოცხლისთვის. ამიტომაც კიდევ ერთხელ ხაზს ვსმევ, შევასრულოთ ყველა რეკომენდაცია, დავრჩეთ სახლში. საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელი გადაწყვეტილებით სპეციალურად რეისებს კიდევ ორი რეისი დაემატა, კერძოდ 30 აპრილს ფრენა შესრულდება მადრიდიდან თბილისის მიმართულებით, ასევე 2 მაის პრაღიდან თბილისის მიმართულებით. ამ ეტაპზე არსებული ინფორმაციით საელჩოებმა სხვადასხვა ქვეყანაში დახმარება უკვე აღმოუჩინეს 4051 მოქალაქეს, ხოლო 5540 მოქალაქე სხვადასხვა გზით სამშობლოში უკვე დააბრუნეს. რა თქმა უნდა, უპირატესობა მიენიჭებათ პირველ რიგში იმ მოქალაქეებს, რომლებიც ფლობდნენ საქართველოში დასაბრუნებელ ბილეთებს და ასევე დაწესებული შეზღუდვების გამო ვერ შეძლეს სამშობლოში გამოგზავრება, ასევე ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის მქონე პირებს, ორსულ ქალბატონებს, ხანდაზმულ პირებს, ოჯახებს, მცირეწლოვანი ბავშვებით, სტუდენტებს, ვისაც შეუწყდათ სტიპენდია და დაფინანსება, პირებს, ვინც ადგილსამყოფელ ქვეყანაში COVID-19-ის გავრცელების გამო დარჩნენ თავშესაფრის და პირველადი საჭიროების შესაძლებლობის გარეშე, და ასევე პირებს, რომლებიც პირად საკუთრებაში ან საქართველოში ჩამოსაყვანად შეძენილი არსებული ავტოსატრანსპორტო საშუალებით მიემგზავრებოდნენ და სახმელეთო საზღვრების ჩაკვეთვის გამო ვერ ახერხებდნენ გადაადგილებას. ჩვენი ყველა საელჩო და საკონსულო არის მუდმივ კომუნიკაციაში ჩვენს ემიგრანტებთან, მათ შორის მათთან, ვინც დაკარგა სამსახური. ამიტომ ყველა ასეთი შემთხვევა იქნება ინდივიდუალურ რეჟიმში განხილული. ბუნებრივია, აუცილებელია, რომ ჩვენ გვქონდეს ზუსტი ინფორმაცია ამ ემიგრანტებისგან, ასევე დამსაქმებლებისგან, ასევე შესაბამისი კონტრაქტის არსებობის შემთხვევაში, რადგანაც გვქონდეს შესაბამისი სამართლებრივი საფუძველი, რომ საქართველოს საელჩოები და საკონსულოები შევიდნენ ამ კომუნიკაციაში ადგილსამყოფელ ქვეყნებთან. როგორც უკვე გითხარით, საპატრიარქოში ამ წუთებში მინისტრების მონაწილეობით მიმდინარეობს შეხვედრა სასულიერო პირებთან. სავარაუდოდ განიხილავენ სააღდგომო ლიტურგიის ჩატარების წესს, რაზე შეთანხმდებიან მხარეები, ეს სწორედ შეხვედრის დასრულების შემდეგ გვეცოდინება. გმადლობა, ანუკი გუმბერძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
საერთაშორისო სავალუტო ფონდი პოზიტიურად აფასებს საქართველოს მთავრობის მიერ განხორციელებულ ღონისძიებებს მოქალაქეებისა და კერძო სექტორის მხარდასაჭერად. საერთაშორისო დონორი ორგანიზაციები საქართველოს COVID-19-ით გამოწვეული ეკონომიკური ზეგავლენის მინიმიზაციის მიზნით შესაბამისი ოდენობის ფინანსურ რესურს გამოუყოფენ. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის საქართველოს მისიის ხელმძღვანელ მერსედეს ვერა მარტინს შორის გამართული ვიდეოკონფერენციის შემდეგ გახდა ცნობილი, როგორც მერსედეს ვერა მარტინმა აღნიშნა, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ეკონომიკის აღდგენის ტემპი კორონავირუსთან ბრძოლის ეფექტურობაზეა დამოკიდებული და კრიზისთან გამკლავების მხრივ საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმული კოორდინირებული ნაბიჯები წარმატებულია. აგრეთვე ითქვა, რომ ბოლო წლების განმავლობაში განხორციელებული ეკონომიკური და სტრუქტურული რეფორმები ქვეყანას პანდემიასთან ბრძოლაში კიდევ უფრო მდგრადს ხდის. საერთაშორისო სავალუტო ფონდის საქართველოს მისიის ხელმძღვანელის მხრიდან ეფექტურად შეფასდა ქვეყნის ხელისუფლების მიერ განხორციელებული ღონისძიებები მოქალაქეებისა და კერძო სექტორის მხარდასაჭერად. ხაზი გაეცვა როგორც ეროვნული, ისე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დახმარებისა და დონორი ორგანიზაციების მხრიდან სწრაფი ფინანსური მხარდაჭერის მნიშვნელობას, რათა მთავრობამ შემდგომში შეძლოს სახელმწიფო დაფინანსების პროგრამების განხორციელება. მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ პანდემიასთან ბრძოლის მხარდასაჭერად შემუშავებული ეკონომიკური სტიმულირების პაკეტები საქართველოსთვის, როგორც განვითარებადი ეკონომიკის მქონე ქვეყნისთვის, უმნიშვნელოვანესია. საქართველოს მთავრობა უკვე მუშაობს ასევე პოსტკრიზისულ გეგმაზე, რომლის ფარგლებშიც უმნიშვნელოვანესია ორი უმთავრესი პრიორიტეტი: მოქალაქეების ჯანმრთელობა და ეკონომიკური განვითარება. ამ უკანასკნელში კი საქართველოს მისი საერთაშორისო პარტნიორებისა და დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერის იმედი აქვს. ვიდეოკონფერენციაში პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ეკონომიკური საკითხებში ბექალ ილუაშვილი მონაწილეობდა. საერთაშორისო სავალუტო ფონდი ამ თვალსაზრისით არის საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, რომლის დაფინანსებაც განსაზღვრავს სხვა ყველა განვითარების დონორების მხარდაჭერა საქართველოზე. ამ საჭიროების შეფასების მიზნით საქართველოში მიმდინარეობდა ბოლო ორი კვირის განმავლობაში ტექნიკური მისია, რომელიც ჩვენს სამუშაო ჯგუფთან ერთად ყოველდღიურ რეჟიმში აფასებდა ქვეყნის საჭიროებებს ამ დაფინანსებს, საგარეო დაფინანსების თვალსაზრისით, რაშიც ასევე საერთაშორისო სავალუტო ფონდი როგორც კონტრიბუტორი თავადაც აქტიურად არის ჩართული. დასრულდა ეს მისია და დღეს სწორედ შეხვედრა დაეთმო პრემიერ-მინისტრსა და ქალბატონ მერსედეს შორის იმას, რომ განგვეხილა მისიის შედეგები, შეგვეფასებინა საჭიროებები. მისიის შედეგებთან დაკავშირებით და იმ შეთანხმებასთან დაკავშირებით, რაც მიღწეულია ფონდთან, საქართველოს მთავრობას და ფონდ შორის, ამასთან დაკავშირებით ფონდი უახლოეს დღეებში გააკეთებს განცხადებას საქართველოს მთავრობასთან ერთად. ფონდის მიერ პირველ რიგში ძალიან კაფიოთ პოზიტიურად იქნა შეფასებული ყველა ის ღონისძიება, რომელსაც საქართველოს მთავრობა ახორციელებს ერთის მხრივ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის მართვის ნაწილში და მეორეს მხრივ ეკონომიკური ზეგავლენის ეფექტების შესამცირებლად, ნეგატიური ეფექტების შესამცირებლად. დადებითად იქნა შეფასებული ის ღონისძიების ის გეგმაც, რომელიც საქართველოს მთავრობამ დაანონსა და რომლის მნიშვნელოვან ნაწილსაც ახორციელებს ეკონომიკის მხარდაჭერის და სოციალური მხარდაჭერის მიმართულებით. ასევე გამოითქვა აქცენტი და შეფასდა ის ფინანსური დახმარება, რომელიც გამოიყოფა საქართველოსთვის როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდიდან, ასევე სხვა დონორი ორგანიზაციების მხრიდან, და მისი მოცულობა ფონდის შეფასებით არის აბსოლუტურად ადეკვატური და ითვალისწინებს ისეთ შემთხვევასაც, თუკი განუზრუნველობის შედეგად, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო დამძიმდა მდგომარეობა და ეკონომიკაზე უფრო მეტი ნეგატიური ზეგავლენა მივიღეთ. ის დაფინანსების მოცულობა, რასაც საქართველო მიიღებს როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან, ასევე სხვა დონორი ორგანიზაციებისგან, აბსოლუტურად საკმარისი იქნება მსგავსი სცენარის განვითარების შემთხვევაშიც ეკონომიკაზე ნეგატიური შედეგების და ზეგავლენის მაქსიმალურად შემცირებისთვის. დახმარება ითვალისწინებს როგორც სოციალურ ღონისძიებებზე მიმართული, ასე ვთქვათ, დაფინანსებას, ასევე ბიზნესის მხარდაჭერაზე მიმართულ დაფინანსებასაც. ახალი შემთხვევები კორონავირუსის გავრცელების აჭარაში რეგიონში განცხადება კეთდება და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოკლედ ამ წუთის მონაცემებით დაგვიდასტურდა ხუთი ახალი შემთხვევა, რომელიც არის დაკავშირებული ქობულეთის კლასტერთან. აღნიშნული ხუთი შემთხვევიდან ორი გახლავთ არასრულწლოვანი, მათ შორის ერთი 5 წლამდე და ერთი 10 წლამდე ასაკის. დარჩენილი სამი გახლავთ სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფიდან. ხუთივე, როგორც გითხარით, არის ქობულეთის კლასტერთან დაკავშირებული უკვე თვითიზოლაციაში მყოფი პირები, რომლებზეც იყო დამყარებული მეთვალყურეობა და რომელთაც გარკვეული რესპირაციული
ინვაზიული ჩივილები გამოულინდათ, ჩვენ ველოდებოდით მათგან გარკვეული ლაბორატორიული დიაგნოსტიკის შედეგს პოზიტიურს, ვინაიდან მათ ჰქონდათ კონტაქტი და მათ ჰქონდათ აგრეთვე კლინიკური გამოხატულებაც. რაც შეეხება ზოგადად კლასტერთან დაკავშირებული შემთხვევების რაოდენობას, აქამდე იყო 20 კლასტერთან პირველი ინდექს პაციენტის ჩათვლით. ეს რაოდენობა გაიზარდა 5-ით, შესაბამისად ყავს 25 ქობულეთის დადასტურებული შემთხვევა. ეხლა ამ ეტაპზე ამ 25 პირის ირგვლივ მოძიებულია ყველა პირველი რიგის და მეორე რიგის კონტაქტები, რომელთა რაოდენობამ ჯამში მიაღწია 355-ს. ყველა კონტაქტირებულ პირზე დამყარებულია მკაცრი თვითიზოლაციისა და ზედამხედველობის რეჟიმი. და მინდა გითხრათ, რომ ამ 355-დან დაახლოებით უკვე 180 პირს ჩატარებული აქვს ლაბორატორიული დიაგნოსტიკა, საიდანაც ეს რაოდენობა უკვე არის დაფიქსირებული დადასტურებული შემთხვევებისა. თუმცა მინდა ვთქვა, რომ დარჩენილი შემთხვევები ყველა პროტოკოლის დაცვით მომდევნო დღეებში გაიტესტება და მათი ლაბორატორიული დიაგნოსტიკის პასუხიც გვეცოდინება. გარდა ამისა, მასიური შემზღუდავი ღონისძიებები მიმდინარეობს ქობულეთის სოფლებში. ეს არის 4 სოფელი და ქალაქ ქობულეთის გარკვეული ლოკაცია, სადაც გარდა თერმოსკრინინგისა ყველა მოქალაქის ანამნეზის შეგროვება ხორციელდება უკანასკნელი 2 კვირის განმავლობაში დაფიქსირებული რესპირაციული ჩივილების გამოვლენის ერთეული ეპიზოდის შესახებაც კი. ასეთი პირები საყურადღებო პირებად არიან მიჩნეული, იქნება მათი რეესტრი, ისინი ოჯახის ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ დგებიან და ყველა მათგანს უტარდება ლაბორატორიული დიაგნოსტიკა. უკვე 2 დღის განმავლობაში აღნიშნული თერმოსკრინინგის რაოდენობა 3700-ს აჭარბებს. საყურადღებოდ მოექცა 17 ადამიანი, რომელთაგანაც უკვე დაახლოებით 10 დღეს 10-ისაგან აღებული იქნა ნიმუში და ხვალისთვის გვეცოდინება მათი პასუხი. გარდა ამ შემზღუდავი ღონისძიებებისა, ის პირები, რომლებიც აქამდე უკვე იყვნენ მეთვალყურეობაზე და რომლებიც იყვნენ კონტაქტები ან კონტაქტის კონტაქტები, ყველა მათგანზე არის მეთვალყურეობა და ყველა მათგანის დიაგნოსტიკა ეტაპობრივად ჩატარდება. ერთი არის 1 წლამდე ბავშვი, როგორც გვაქვს ინფორმაცია, და ამაზე უფრო მეტ დეტალს უგვეტყვი და მასთან ერთად კიდე არის თუ არა მისი ოჯახის წევრები ინფიცირებული. კი ბატონო, მასთან ერთად არის მშობელი ინფიცირებული, აღნიშნული ბავშვი დედასთან ერთად იქნება გადაყვანილი თბილისში ინფექციურ საავადმყოფოში. ბავშვი არის უბოკი რესპირაციული ჩივილებით. რამდენი წლისა თვის? წლამდე ასე. ჩვენ მოვისმინეთ ბოლო განცხადება და ინფორმაცია აჭარიდან. 5 ახალი შემთხვევა არის რეგიონში, ყველა მათგანი ეგრეთ წოდებული ქობულეთის კლასტერს უკავშირდება. 28 პაციენტის ტესტის პასუხს ველოდით და როგორც გითხარით, 5 არის ამ შემთხვევაში დადასტურებული და ბოლო მონაცემები ოფიციალური სტატისტიკის თანახმად არის 272 დადასტურებული შემთხვევა საქართველოს მასშტაბით და 68 გამოჯანმრთელებული პაციენტი. ბიუროსტომა პირბადეებით და სოციალური დისტანციის დაცვით კანონმდებლებმა პანდემიასთან ბრძოლაში პარლამენტის როლსა და წვლილზე იმშელეს. მწვავე დისკუსია გამოიწვია საგანგებო რეჟიმის გაგრძელების მიზნობრიობა. ოპოზიცია ვადის გახანგრძლივების შემთხვევაში მართველ გუნდს გარკვეულ მოთხოვნებს უყენებს. უახლოეს დღეებში დეპუტატები პლენარ უსხდომაზე შეიკრიბებიან, რომელიც კორონავირუსის გამო 21 მარტის შემდეგ არ ჩატარებულა. ბიუროსტომის შესახებ უფრო მეტ დეტალს ნათია სონგულაშვილი გვეტყვის. კორონავირუსთან ბრძოლის პარალელურად პარლამენტს არ შეუჩერებია კანონშემოქმედებითი საქმიანობა და უკვე მზად არის საარჩევნო კოდექსის პროექტი, რომელიც შემუშავდა ეუთოს რეკომენდაციების გათვალისწინებით. დოკუმენტი გადაეგზავნა ოპოზიციას და როგორც დღევანდელ ბიუროს ხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, მხარეებს შორის კონსულტაცია გაიმართება მიმდინარე კვირას. კორონავირუსის პრევენციის წინააღმდეგ ბრძოლაში აქტიურად ჩართულია საკანონმდებლო ორგანო. პარლამენტის საქმიანობა ქვეყნის პირველმა სპიკერმა შეაფასა. არჩილ თალაკვაძემ თანაგუნდელებს მადლობა გადაუხადა არამხოლოდ გაწეული საქმიანობისთვის, არამედ სამი თვის განმავლობაში კოვიდ ფონდში ხელფასის 1/3-ის ჩარიცხვის გადაწყვეტილებისთვისაც. პრემიერ-მინისტრთან და მთავრობის კაბინეტთან, სამთავრობო კაბინეტთან ერთად პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში განვიხილავთ იმ ამოცანებს და იმ პრობლემებს, რომელზეც გადაწყვეტილებები არის მისაღები. ჯანდაცვის კომიტეტი და ბატონი დიმიტრი ხუნდაძე ჩვენ კოლეგებთან ერთად აქტიურად არის ჩართული, პრაქტიკულად ის ხელმძღვანელობს მონიტორინგის ერთ-ერთ მთავარ აქტივობას, კლინიკების მზაობას ქვეყნის მასშტაბით. ბატონი დიმიტრი და ჩვენი კოლეგები პირადად იმყოფებოდნენ ცხელების ცენტრებში და RR კლინიკაში რეგიონებში, სადაც COVID-ის წინააღმდეგ რეაგირება და სამედიცინო სერვისები
ხდება. მესამე მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე ჩვენი ჩართულობა ეკონომიკური პაკეტის და ეკონომიკური გეგმების მომზადებაში. არაერთი მოქალაქე, არამხოლოდ ისინი, ვინც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ იყვნენ მანამდე, სანამ ეს პანდემია დაიწყებოდა, არამედ ისინიც, ვინც სამწუხაროდ ამ პერიოდში დარჩნენ შემოსავლის გარეშე, მაჟორიტარები უკეთებენ უშუალოდ ორგანიზებას, დახმარებებს, ეს არის პროდუქტების ძირითადი მარაგი, ეს არის კომუნალური გადასახადები, ეს არის ინტერნეტით უზრუნველყოფა, ბავშვების, რომლებიც დისტანციურად ესწრებიან გაკვეთილებს და სხვა მთელი რიგი დახმარებები, ამას აკეთებენ მაჟორიტარები ყოველდღიურ რეჟიმში. ოპონენტებს შორის კამათი იყო საგანგებო მდგომარეობის გაგრძელებასა და ანტიკრიზისულ გეგმაზე. საგანგებო მდგომარეობა გამომდინარე ამ არდადეგებიდან და საავადმყოფო დღესასწაულებიდან გამოცხადდება ალბათ 21 აპრილს. თურმე ბიუჯეტი და სხვა ღონისძიებები შეიძლება იყოს მაისში. არათუ ფასების დამოხტა და არათუ ლარი ჩამოიშალა, კატასტროფული ვითარება არის. მართლაც ვერ ხვდები ის იმას, რასაც 14 ქვეყანა სოფლიოში და საერთაშორისო ორგანიზაცია მიხვდა. თქვენთვის რატომ არის გაუგებარი? მართლა მიჭის ამის გააზრება. 14-მა ქვეყანამ და ორგანიზაციამ აღნიშნა ხაზგასმით, რომ საქართველოს ხელისუფლება და ჩვენი ქვეყანა წარმატებით გაუმკლავდა ვირუსის მასიური გავრცელების შეკავებას, გადადგა ნაბიჯები ყველაზე სწრაფად. ორმაგი სტანდარტით მოქმედებთ და პასუხი უნდა აგოთ თქვენ მაშინ ხალხის წინაშე. თუ ესეთი საგანი არსებობს, მოთმინება, თქვენ ხართ მოთმინების მასწავლებელი. როდესაც კუპონის ავტორი საუბრობს ლარის ჩამოშლაზე, ძალიან უხერხულია. ორი დღის წინ უზარმაზარი ქსელი დაიკეტა, მეც ვერ გავიგე, სიმართლე გითხრათ, რატომ? და რატომ დარჩა 1200 ადამიანი კიდე უმუშევარ? ჯარიმები, რაზეც ბევრი საუბრობს, ხო? ეხა ერთი ოჯახი ერთად უცხოვრობს, ერთ ბინაში და შემდეგ მანქანაში ვერც ხდება, ერთად თუ ჩაცდნენ მანქანაში 3000 ლარით უნდა დაჯარიმდნენ. ეს ხო არ არის გონივრული? 15% შემთხვევაში ოჯახიზის, ან 20% შემთხვევაში და 80% შემთხვევაში პატრონმა და ეს მოწმოს ქორწინებით მოწმობებით რა აკეთოს, ეს მეორე საკითხია. კომპანია რატო იხურება? იმიტომ რომ იმ კომპანიაში მით არგუმენტი 1000 და 1500 ადამიანი მუშაობსო. ეს არის პირიქით არგუმენტი, იმიტომ რომ 1000 და 1500 რომ მუშაობს, 15 და 20000 შედის და თუ მობილობას დავწევთ, ესე იგი რის შევამცირებთ? თორემ გავხსნით ხვალ და მე იზოლებულები გავხდები, დავკეტოთ იმამდე, სექტემბრამდე, ოქტომბრამდე, წლის ბოლომდე. აი ამის გააზრება რთული, რატომ მე ვერ ხვდები? ახლა დავკეტოთ, რისი დაკეტვაც შეიძლება და ერთ თვეში მიმჯნელოთ მე გახსნაზე, ისე რომ ეკონომიკა რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიიღოს. ეს არის მიდგომა და ამ მიდგომამ აქამდე სწორი შედეგი გამოიღო. გაწეული საქმიანობა შეაჯამეს კომიტეტების თავმჯდომარეებმაც. დეპუტატებმა მოქალაქეებს კიდევ ერთხელ რეკომენდაციების დაცვისკენ მოუწოდეს. საქართველოში ვითარება შედარებით მსუბუქი სცენარით მიდის. ეს განაპირობა ძალიან დიდმა შრომამ და უდიდესმა ფინანსურმა დანახარჯმა. ეხლა დრო დასაკარგი არ არის. ის რომ 100-ჯერ გავზომავთ და ერთ-ერთ გავჭრით, აქამდე ეს მუშაობდა. დღეს ამ რეჟიმში მე ვფიქრობ, უნდა სწრაფად გავზომოთ და სწრაფად გადავჭრათ საკითხი, რომ არ დადგეს არასასურველი შედეგი. წინამდგომ შემთხვევაში შესაძლოა ეს იყოს კატასტროფული შედეგი. ყველას დიდი მადლობა შემოთავაზებისათვის, სხვადასხვა პრობლემატური სფეროების დანახვისათვის, მაგრამ მეგობრებო, თუ არ ვიცით საერთო თანხა და ამ მიმართულებებით თანხი ჩასმიდან რა მოაკლდება სხვა არანაკლებ მნიშვნელოვან საკითხებს, შეიძლება თქვენ არ გაქვთ პოპულიზმის ჩანაფიქრი, მაგრამ პოპულისტური გამოდის უბრალოდ ასეთ ტიპის შეპირებები, შეცდომაში შეყავს და არასწორ მოლოდინებს აჩენს საზოგადოებაში, რომლის ხარდაჭერაც გვიხდება. 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პირველი კვარტალი შესრულდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს მონაცემები ცხადია ვერ გაგრძელდება მეორე კვარტალში ასეთი მდგომარეობით. პრობლემები უკვე აშკარად მოჩანს აპრილის თვეში, ჩვენ შემოსავლები გვაკლდება უკვე, განსაკუთრებით საგადასახადო ნაწილში და პრობლემა ჩამოყალიბდება აშკარად ასევე მაისშიც და ამ თვალსაზრისით ჩვენს პრობლემები, ასე ვთქვათ, სრულის სახით გვექნება უკვე მაისში საგადასახადო კუთხით. ამ ვითარებაში ჩვენმა უსაფრთხოების სექტორმა სახელმწიფო სხვა უწყებებთან ერთად ძალიან მაღალი კოორდინაციის უნარჩვევები გამოავლინეს და ერთ მართლაც მისცალმებელია. დღევანდელ ბიუროს ხდომაზე საპარლამენტო უმრავლესობა საქართველოში წარმოებული პირბადეებით იმყოფებოდა. დაცული იყო დეპუტატებს შორის სოციალური დისტანციაც. შევხვდებით რამდენიმე წუთში რეკლამში.
რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს 2000 მაღალი ხარისხის სწრაფტეს გამოგზავნეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ინფიცირებულთა გამოვლენა ექიმებს რამდენიმე საათში შეეძლებათ. გადაწყვეტილება ამერიკის ელჩმა კელი დეგნანმა ვიდეო მიმართვით გაახმაურა. გარდა ამისა, საელჩოთ ჯანდაცვის სამინისტროს 100,000 ლარის ღირებულების პერსონალურ დამცავ აღჭურვილობასაც გადასცემს. დღეს, როდესაც COVID-19 პანდემიის წინაშე ვდგავართ, განსაკუთრებით ვამაყობ ამერიკისა და საქართველოს ერთობლივი მიღწევებით საზოგადოებრივი ჯანდაცვის სისტემის გაუმჯობესების კუთხით. ამერიკელმა ხალხმა $140 მილიონი დახმარება აღმოუჩინა საქართველოს ძლიერი, მოქნილი და მაღალი ხარისხის ეროვნული ჯანდაცვის სისტემის განვითარებისთვის. COVID-19-ით გამოწვეულ საგანგებო ვითარებისას ნათლად ვხედავთ ამ სექტორში ჩვენი მუშაობის სასიცოცხლო მნიშვნელობის შედეგებს. საქართველოს ხელისუფლებამ და ქართველმა ხალხმა ერთობლივი ძალისხმევით სწრაფად და ეფექტურად იმოქმედა კრიზისის მართვისა და COVID-19-ის გავრცელების შემცირების კუთხით. ამერიკის მთავრობის ბევრ უწყებას შეაქვს წვლილი საქართველოს დახმარების საქმეში. შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტომ ახლახან გამოაცხადა $100,000 ოდენობის ჯანდაცვის დახმარების პროგრამა კორონავირუსთან ბრძოლაში საქართველოს მხარდასაჭერად. პროგრამის ფარგლებში განსაზღვრულია ტექნიკური დახმარება, რომელიც ხელშეუწყობს საქართველოს რეაგირებისა და ეპიდემიის კონტროლის შესაძლებლობის გაუმჯობესებას, აგრეთვე საგანგებო ვითარების შესახებ საზოგადოების ინფორმირებას. საქართველოს ეხმარება ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტიც. საელჩოს თავდაცვის საფრთხის შემცირების სააგენტო გეგმავს 100,000 ლარის ოდენობის პერსონალური დამცავი აღჭურვილობის შეძენასა და ჯანდაცვის სამინისტროსთვის გადაცემას. ჩვენ ვიპოვეთ ქართული კომპანია, რომელიც აწარმოებს ნივთებს, რომელიც ასე ძალიან სჭირდება სამინისტროს და მისგან შევიძენთ. ასე რომ ეს ორმაგად მომგებიანია. ასევე შეერთებული შტატები საქართველოს გამოუგზავნის 2000 ერთეულ მაღალი ხარისხის სწრაფი ტესტის კომპლექტს, რომელსაც რამდენიმე საათში შეეძლება ვირუსის დადგენა. ჯანმრთელობის რისკების გარდა COVID-19-ით გამოწვეული კრიზისი ძლიერ დარტყმას აყენებს ჩვენი ქვეყნების ეკონომიკას. საქართველოს მთავრობამ გადადგა რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ეკონომიკის დასახმარებლად, რაშიც ამერიკის შეერთებულ შტატებსაც შეაქვს თავისი წვლილი. COVID-19-ზე ჩვენ კიდევ ვისაუბრეთ, მანამდე კი დღის სხვა თემით განვაგრძობთ გამოშვებას. ირაკლი ოქროაშვილს 20-21 ივნისის საქმეზე პატიმრობა მიესაჯა. 2019 წლის 20 ივნის საღამოს პარლამენტთან მშვიდობიანი აქციის შემდეგ მომიტინგეების ნაწილმა შენობაში შეჭრა შტურმისცადა. სპეცრაზმა აქციის დაშლა დაიწყო და რამდენჯერმე გამოიყენა ცხრილმცადენი გაზი, წყლის ჭავლი და რეზინის ტყვეები. შედეგად საავადმყოფოში გადაიყვანეს 2240 ადამიანი, მათგან 80 სამართალდამცველი. 4 ადამიანს თვალი დაუზიანდა ერთმა მოქალაქემ და ერთმა სამართალდამცველმა კი დაკარგეს. გენერალურმა პროკურატურამ გასულ წელს პარლამენტთან განვითარებული მოვლენების გამოძიება ამბოხებისა და ხელისუფლების დამხობის მუხლით გადააკვალიფიცირა. მოსამართლის გადაწყვეტილებას ირაკლი ოქროაშვილთან მიმართებით, როგორც დაცვის ციცებ რალდების მხარე გაასაჩივრებს, პარლამენტთან მომხდარის გამო გამარჯვებული საქართველოს ლიდერი გასული წლის 25 ივლისს დააკავეს. ყოფილ მაღალჩინოსანს ბრალი ეგრეთ წოდებული კორტების საქმეზეც აქვს წარდგენილი, მას 2004 წლის 24 ნოემბერს ამირან ბუტარობაქიძის და მასთან ერთად ავტომობილში მყოფი პირების მიმართ უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე ედავებიან. საქალაქო სასამართლო ირაკლი ოქროაშვილი 20-21 ივნისის საქმეზე ჯგუფური ძალადობის მონაწილეობაში დამნაშავედ ცნო, თუმცა ჯგუფური მოქმედების ხელმძღვანელობის ნაწილში გაამართლა. მხარეები მოსამართლე ლავრენტი მაღლაკელიძის გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. სასამართლომ გაეზიარა ბრალდების მხარის პოზიცია, ჩვენს მიერ წარდგენილი მტკიცებულებები. ირაკლი ოქროაშვილი დაახლოებით 30-კაციან ჯგუფს მართავდა, მოუწოდებდა მათ შესულიყვნენ საქართველოს პარლამენტში. ამის დამადასტურებელი არაერთი ვიდეო ჩანაწერი გამოიყენა სასამართლოში. აღნიშნული მტკიცებულების შინაარსთან გამომდინარე, ჩვენ დაველოდებით სასამართლოს დასაკუთრებულ გადაწყვეტილებას, გავეცნობით და შემდგომში გავასაჩივროთ. ბუნებრივი ახლა გავასაჩივროთ ამ პროცედურებს დავიცავთ, მაგრამ ახლა ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს მეთქი, რომ აპელაციაში რამე შეიცვლება. ყოველ შემთხვევაში ამ მოცემულობით არ ვიცი. შჯავდებულ ირაკლი ოქროაშვილს ოპოზიცია პოლიტიკურ პატიმარს უწოდებს. დღევანდელი გადაწყვეტილებით აღშფოთებულია გრიგოლ ვაშაძე, რომელიც ამბობს, რომ ბრალდება აბსურდულია. საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლების განცხადებით ხელისუფლებას ოქროაშვილის გათავისუფლება მოუწევს. მათი შეფასებით ქართულმა ოცნებამ საარჩევნო შეთანხმების პუნქტი დაარღვია. რა შეთქმულება, რა ორგანიზება, რა სახელმწიფოს დამხობის
იმაში მონაწილეობა სამარცხვინო არის აბსოლუტურად. ხა ამათ გონიათ რომ ახლა პანდემია არის, ეს ყველაფერი ისე ჩაევლის. არავითარ შემთხვევაში ისე არ ჩაევლის. თუ არ იქნება ყველა პოლიტპატიმარი გარეთ, არ იქნება შეთანხმება. Да, სხვა რაღაცებიც არის მოფიქრებული, სიმართლე გითხრათ, უბრალოდ ამაზე არ მინდა ახლა ლაპარაკი. კორონავირუსი თქვენ ვერ გიშველით. აუცილებლად მოგიწევთ ამ პასუხისგებლობის შესრულება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვართ ერთიანები ოპოზიცია ამ მოთხოვნაში. ხელისუფლება კიდე ფიქრობს, რომ კორონა არის მართლმსაშველი, იყენებს კორონავირუსს და მის შედეგებს. საბოლოო ჯამში ღმადობა გარწმუნებული იმაში, რომ ხელისუფლებას როგორც ეს კორონავირუსი გადაადგილებს, მოუწევს უკან დახევა. საარჩევნო შეთანხმების დარღვევაზე საუბარი მიუღებელია მართველი გუნდისთვის. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ პოლიტიკური გავლენისგან სასამართლო თავისუფალი არაც სწორედ პირობის შესრულებას ნიშნავს. ზოგადად ადამიანის დაჭერა და პატიმრობაში ყოფნა არ უხარია არავის ჩვენთან ყოველ შემთხვევაში. განაჩენით დადასტურდა ის, რა განცხადებებიც კეთდებოდა, რომ ჰქონდა კონკრეტულ გადაცნობას, კონკრეტულ სამართალდარღვევას ადგილი და ეს არ იყო მხოლოდ ამ კონკრეტული პიროვნების მხრიდან, ასევე ჩვენ ნახეთ აღიარებითი ჩვენებებით, დამდგარი განაჩენი და არა მხოლოდ აღიარებითი ჩვენებებით, არამედ მტკიცებულებათა ერთობლიობით და ერთ-ერთი მათგანის მიმართ დღეს დადგა გამამტყუნებელი განაჩენი და ჩვენ ვასრულებთ პირობას, როგორც სისტემასთან დაკავშირებით, საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ ყარად დაბეჯითებით ჩაიწერა ხაზგასმით, რომ პოლიტიკა და პოლიტიკოსები მართლმსაჯულებაში არ უნდა ჩაერიონ. ეს შეთანხმება სრულდება, სრულდებოდა და მომავალში თავისუფლად შესრულდება. იმის გამო, რომ თქვა, რომელიმე პოლიტიკურ გუნდს ის მხარს უჭერს ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას, რატომღაც ეთყობა რაღაც ვალები დარჩა მის მიმართ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მან არ დააშავა. ან პარტიას თუ შექმნიან საზოგადოებრივ მოძრაობას და ჩაერთვები აქტიურად, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ დანაშაული რაც აქვს, ყველაფერი უნდა ჩამოგეწეროს. მით უმეტეს ჩვენ თვალწინ ხდებოდა ეს ყველაფერი და ტელევიზიითაც ვიხილეთ. მართლმსაჯულება სრულდება საქართველოში, ეს არ არის დამოკიდებული იმაზე, თუ რა მდგომარეობაში ვართ დღეს და რა გამოწვევების წინაშე ვართ. მართლმსაჯულების განხორციელება გრძელდება და სასამართლო მიიღო ის გადაწყვეტილება ხას უსმევ რისი მომსწრენი წილადად მეც ვიყავი, როდესაც პარლამენტის შენობაში უყურებდით იმ ღამეს თუ რა ხდებოდა. 20-21 ივნისის საქმეზე სისხლის სამართლებრივი დევნა დაწყებულია 18 პირის მიმართ, მათ შორის არის ნიკამელია და მშავდებული ირაკლი ოქრუაშვილი. ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილების საქმეზე კი მშავდებულია ერთი პირი. დანაშაული აღიარა 14-მა, რომელთაგან 3-ს საპროცესო შეთანხმება გაუფორმდა. დაგვალ COVID-19 კორონავირუსის პანდემიას მსოფლიოს 200 ქვეყანა ებრძვის. ინფიცირებულთა რაოდენობა 2 მილიონს აღწევს. გარდაცვლილია 115000-ზე მეტი ადამიანი. ვირუსის გავრცელების მხრივ ყველაზე მწვავე ვითარება ამერიკის შეერთებულ შტატებშია, სადაც COVID-19-ის 560000-ზე მეტი შემთხვევაა გამოვლენილი. გარდაცვლილთა რაოდენობა კი 22000 აჭარბებს. შტატების შემდეგ ყველაზე დაზარალებული ევროპის ქვეყნებია: ესპანეთი, იტალია, საფრანგეთი, გერმანია და ბრიტანეთი. გაერთიანებულ სამეფოში COVID-19-ით გარდაცვლილთა რაოდენობამ 10000 გადააჭარბა. ესპანეთში კი გარდაცვლილთა რაოდენობის სტაბილური კლების გამო მთავრობამ საკარანტინო ზომები შეამსუბუქა და კომერციული საწარმოები გახსნა. ჩინეთში დაიკეტა COVID-19-ის პაციენტებისთვის საგანგებოდ აშენებული საავადმყოფოები და სრულდა ინტენსიური თერაპიის მისიებიც. თუმცა ამჟამად კორონავირუსის იმპორტირებული შემთხვევების რაოდენობა მატულობს, რის გამოც ქვეყანამ საზღვრის კვეთისა და მგზავრების შემოწმების წესები კიდევ უფრო გაამკაცრა. თურქეთში ინფიცირებულია 57000 ადამიანი, გარდაცვლილთა რაოდენობამ კი 1200 მიაღწია. სომხეთში COVID-19-ით გარდაცვალების ახალი შემთხვევა დაფიქსირდა და დაღუპულთა საერთო რიცხვმა 14-ს მიაღწია. მეზობელ ქვეყანაში 1000-ზე მეტი ადამიანია ინფიცირებული. როგორც ნახეთ, საკმაოდ მძიმე სურათი ამერიკის შეერთებულ შტატებში, აქ 9 მილიონზე მეტი ადამიანია ახალი კორონავირუსის მატარებელი. ვითარება რთულია ნიუ-იორკში, 24 საათში 748 ადამიანი გარდაიცვალა მხოლოდ ამ ქალაქში. მიუხედავად ამ ვითარებისა, ტრამპის ადმინისტრაცია 1 მაისს ქვეყანაში ბიზნეს საქმიანობის განახლებას არ გამორიცხავს. ამ მოსაზრებას მწვავე კრიტიკა მოჰყვა ჯანდაცვის სპეციალისტების მხრიდან. დევნა დევდარიანი მოგვიყვება ვაშინგტონიდან უფრო მეტს.
შეერთებული შტატები ვირუსის გავრცელების ყველაზე მძიმე მეორე პიკურ კვირაში იმყოფება. ბოლო მონაცემებით შტატებს მსოფლიოში ყველაზე მეტი არა მხოლოდ ინფიცირებული, არამედ გარდაცვლილიც ყავს. ამ წუთის მონაცემებით შტატების ტერიტორიაზე COVID-19 ინფიცირების 561,000-ზე მეტი შემთხვევაა დადასტურებული. გარდაიცვალა 22,000-ზე მეტი პირი, ხოლო გამოჯანმრთელება შეძლო 33,000-ზე მეტმა ადამიანმა. ენტონი ფაუჩის განცხადებით, რომელიც შტატებში წამყვანი ინფექციონისტია, ქვეყანაში სიკვდილიანობის მაჩვენებელი პროგნოზირებული 240,000-ის ნაცვლად შემცირდება 60,000-ამდე. ამის მთავარი მიზეზი, მისი თქმით, თვითიზოლაციის წესების დაცვა, რომელიც პრაქტიკაში უკვე აჩვენებს დადებით შედეგებს. ყველაზე ტრაგიკული ვითარება კვლავ ქალაქ ნიუ-იორკში, სადაც ჯამში გარდაცვლილია 9,300-ზე მეტი პირი. ცალკე აღებულ ნიუ-იორკს შედარებისთვის იმაზე მეტი ინფიცირებული ყავს, ვიდრე მსოფლიოს ნებისმიერ სხვა ქვეყანას. დონალდ ტრამპს, როგორც მან გასული კვირის პარასკევს ბრიფინგზე განაცხადა, მის ცხოვრებაში ყველაზე დიდი გადაწყვეტილება აქვს მისაღები. სწორედ დონალდ ტრამპმა უნდა გადაწყვიტოს, გახსნის თუ არა ის ქვეყანას ეკონომიკისთვის და დაუბრუნებიან თუ არა ამერიკელები საკუთარ სამუშაო ადგილებს. შეგახსენებთ, რომ შტატებში ფედერალურ დონეზე მიღებულია საგანგებო ვითარების გადაწყვეტილება, რომელსაც ვადა 30 აპრილს გასდის. JP Morgan-ის ანალიტიკოსთა გათვლით, შტატებში წლის მეორე კვარტალში რეალური MŠP 40%-ით, ხოლო უმუშევრობის დონე 20%-ით შემცირდება. ჯამში ბოლო სამ კვირაში შტატების ტერიტორიაზე უმუშევრობის შემწეობა 17 მილიონმა ადამიანმა მოითხოვა. ბოლოს კი პოზიტიურ ინფორმაციას გაგაცნობთ, რომელიც გასული კვირის ბოლოს გავრცელდა. ოქსფორდის უნივერსიტეტის მკვლევარის სარა გილბერტის განცხადებით, მას და მის სამედიცინო გუნდს 80%-იანი რწმენა და იმედი აქვს იმის შესახებ, რომ მათ მიერ შექმნილი ვაქცინა წარმატებით იმუშავებს. მათი განცხადებით, ვაქცინა წარმოებაში სექტემბერში ჩაეშვება, ხოლო ისინი ადამიანებზე ცდებს მომდევნო 2 კვირის განმავლობაში დაიწყებენ. ახლა ვნახოთ, რა ხდება ოკეანის მეორე მხარეს. ევროკავშირის საზღვრები არაწევრი ქვეყნების მოქალაქეებისთვის 15 მაისამდე დაკეტილი დარჩება. გამონაკლისი ისევ მოქმედებს ძელვადიანი ბინადრობის მქონე რეზიდენტებისთვის, დიპლომატებისა და ევროკავშირის მოქალაქეების ოჯახის წევრებისთვის. პირველად საზღვრების 30 დღით დაკეტვის თაობაზე ევროკავშირში ლიდერები 17 მარტს შეთანხმდნენ. ბრიუსელში ფიქრობენ, რომ საზღვრების გახსნა მესამე ქვეყნების მოქალაქეებისთვის ნაადრევია და საკითხის მიმართ კოორდინირებული მიდგომა გადამწყვეტია. ევროპაში საჰაერო ფრენები მხოლოდ რეპატრიაციისა და ტვირთების გადაზიდვის მიზნით სრულდება. კეთევან ქარდაო ბრიუსელიდან. 15 მაისამდე ევროკავშირის გარესაზღვრების დაკეტვის მიზეზი მძიმე ეპიდემიოლოგიური სიტუაციაა. ევროკომისიაში განმარტეს, რომ სამწუხაროდ ყოველდღიურად ჯერჯერობით იზრდება ევროკავშირის წევრ ქვეყნებში გარდაცვლილთა და ინფიცირებულთა რიცხვი. ამიტომ რისკების შესამცირებლად და ვირუსის გავრცელებასთან საბრძოლველად აუცილებელია ეს დროებითი შეზღუდვა ძალაში დარჩეს 15 მაისამდე. ამას ემატება ისიც, რომ საგანგაშო ვითარება ევროკავშირის გარეთ იმ სახელმწიფოებში, საიდანაც ევროკავშირში ყოველწლიურად მილიონამდე ადამიანი შემოდის, ბევრ ქვეყანაში პიკი ჯერ არც დამდგარა. რაც შეეხება შიდა საზღვრებს, მაგალითად საფრანგეთი შიდა საზღვარზე კონტროლს ძალაში ტოვებს 2020 წლის 31 ოქტომბრამდე, შვედეთი და დანია 12 ნოემბრამდე, შენგენის ზონის შექმნიდან დღემდე. ამ ვადით დაკეტილი საზღვრები და კონტროლი საზღვრებზე არ ყოფილა. ბევრმა ექსპერტმა ისიც თქვა, რომ კორონავირუსმა დღის წესრიგში დააყენა ზოგადად შენგენის არსებობაც კი. რაც შეეხება ბელგიას, მაინც იზრდება ყოველდღიურად ინფიცირებულთა რიცხვი, იმის მიუხედავად, რომ 18 აპრილს ერთი თვე გახდება, რაც შეზღუდვებია დაწესებული. ამ წუთის მონაცემებით ბელგიაში ინფიცირებულთა რიცხვი შეადგენს 30,589-ს. საავადმყოფოებში მკურნალობას გარის 5,353 ადამიანი. ინტენსიურ განყოფილებაშია მოთავსებული 1,234. ბოლო 24 საათში 303 ადამიანი დაიღუპა. სახლში მყოფი პაციენტებიდან არავინ გარდაცვლილა, 53% იყო სტაციონარში, დანარჩენი ხანდაზმულთა სახლებში. შემცირდა ჰოსპიტალებში ყოველდღიურად გადაყვანილი პაციენტების რიცხვი, მაგრამ ნაადრევია პოზიტიურ ტენდენციაზე საუბარი. მომდევნო რამდენიმე თვე მოგვიწევს ვირუსთან ერთად ცხოვრება, ამიტომ მთავარია შევამციროთ გავრცელება, რაც მოგვცემს შეზღუდვების შერბილების შანსს და ვიცხოვრებთ ვირუსთან ერთად, ისე რომ სიტუაცია კონტროლს დაექვემდებარება.
Ოთხშაბათს ბელგიის მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას გაგრძელდეს თუ არა 3 მაისამდე ქვეყანაში შეზღუდვები. მოსახლეობა ასევე ელოდება პასუხს კითხვაზე, იქნება თუ არა სავალდებულო შემდეგ ეტაპზე გადასვლის დროს პირბადის ტარება. Რუსეთში კორონავირუსით 18000 მეტი ინფიცირებული, აქედან 148 გარდაიცვალა. ვითარების კიდევ უფრო გართულების შესახებ საუბრობენ. კრემლშიც არ არის გამორიცხული. პრეზიდენტმა ვირუსთან საბრძოლველად თავდაცვის სამინისტროს რეზერვების გამოყენების ბრძანება გასცეს. ამავდროულად მოსკოვში შეზღუდვები კიდევ უფრო მკაცრდება. თამარ გოცირიძე, რუსეთის დედაქალაქიდან. Რუსეთში კორონავირუსთან დაკავშირებით ვითარება რთულდება, ასეთი განცხადება გააკეთა დღეს რუსეთის პრეზიდენტმა. მომავალი ორი კვირა კი გადამწყვეტი იქნება. დღეიდან მოსკოვის მერია ნებისმიერი ტრანსპორტით გადაადგილებისთვის სპეციალური ნებართვების გაცემა დაიწყო. ამისთვის მოქალაქეები მერიის საიტზე უნდა დარეგისტრირდნენ. დღეს ძილიდან საიტი შეზღუდვებით მუშაობდა. ერთ-ერთი მიზეზი სწორედ საიტის გადატვირთვა იყო. მომავალი ერთი კვირის განმავლობაში რუსულ ეკლესიაში ლოცვები დახურულ კარს მიღმა წარიმართება. რუსეთის საპატრიარქო მოქალაქეებს სახლში ლოცვისკენ მოუწოდებს. დღეს ძილიდან რუსული პრესა წერს, რომ ასეთი ნორმები ზაფხულამდე გაგრძელდება, რადგანაც ვირუსოლოგები და ეპიდემიოლოგები აცხადებენ, რომ კორონავირუსთან დაკავშირებით სიტუაცია საკმაოდ რთულია. მოსკოვსა და პეტერბურგში საავადმყოფოები უკვე ავადმყოფები და პაციენტებით სავსეა. რაც შეეხება ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს, ისინი აცხადებენ, რომ სასწრაფო დახმარების ბრიგადებით თავისი შესაძლებლობების ზღვარზე მუშაობენ. უკვე გავრცელდა კადრები, როდესაც სასწრაფო დახმარების მანქანები რიგში დგან, ან იმისთვის, რომ პაციენტების ავადმყოფოებში მიიყვანონ. უკვე დამატებით გამოყოფილია 40000-ზე მეტი ადგილი იმისთვის, რომ კორონავირუსით დაავადებულები მიიღონ. მომავალი კვირიდან მოსკოვში პოლიკლინიკებში განთავსდებიან ახალი პაციენტები. მოსკოვში ნორმები დღითი დღე მკაცრდება. ცარიელ დაცარიელებულ ქალაქში უფრო შესამჩნევი გახდა უსახლკარო ნასვამი, არაადეკვატური ადამიანები. შიდაგან საქმეთა სამინისტროს აცხადებენ, რომ ქვეყანაში კრიმინოგენული ვითარება ცოტა დაიძაბა. სწორედ ამიტომაც დიდ ქალაქებში პოლიციის დამატებითი ძალები გააკონტროლებენ ქუჩაში ვითარებას. მოსკოველებს კი უფრო მეტად ისაწუხებს, რომ ქვეყანაში კარანტინის მაგიერ გამოცხადებულია არ დადეკები. ერთის მხრივ კარგია, რომ ეს ჭირის შედარებით სუსტი ფორმაა. მე მომავლის გარდაუვალობა არ მადარდებს, რამდენადაც ის, რომ მთავრობა ამას ტირანიის დასამყარებლად გამოიყენებს. არდადეგების გამოცხადება კი მთავრობის მხრიდან ეგოისტური ნაბიჯია, რომ ფინანსური პასუხისგებლობა მოსახლეობაზე გადაიტანოს. Мешиния, радкома унда зомები რაც მიღებულია ნაწილობრივ ქშველის, მაგრამ ჯერ ხომ ზუსტად არ ვიცით მათი სარგებელი. Ну, у меня пара только знакомых. Шемешинда, როცა ჩემი რამდენიმე ნაცნობი დაავადდა. Ორი კარგად გძნობს თავს, ერთი აპარაძე იყო შეერთებული. ახლა მე მხოლოდ მაღაზიაში თუ გამოვდივარ. რუსეთში ვირუსოლოგები და ეპიდემიოლოგები უკვე აღიარებენ, რომ ქვეყანაში COVID-19 დაავადებულთა რაოდენობა გაცილებით მეტია, რადგანაც სუსტი სიმპტომების მქონე პაციენტებს ტესტირებას არ უტარებენ. ვირუსოლოგები თანხმდებიან, რომ COVID-19-თან რუსეთს თანაცხოვრება კიდევ დიდი ხანი მოუწევს. სწორედ ამიტომაც უკვე დაიწყეს რამდენიმე ვაქცინის ცხოველებზე გამოცდა. ზაფხულისთვის კი ამ ვაქცინას პირველ მოხალისეებს გაუკეთებენ. მოხალისეები კი თავად ექიმები იქნებიან. Такво დაუბრუნდით საქართველოს მუზეუმის სახლიდან, ასე ქვია ახალ სოციალურ პლატფორმას, რომელსაც სულ რამდენიმე დღეში ათასობით მიმდევარი გამოუჩნდა. ონლაინ სივრცეში ხელოვნების მოყვარულები პირადი კოლექციების, მხატვრები კი საკუთარი ნამუშევრების ამსახველ ფოტოებს აზიარებენ. ვიდრე ისევ თვითიზოლაციაში ვართ, ვირტუალურ მუზეუმში მოგზაურობა და საკუთარი გამოფენის გახსნა სოციალური ქსელით შეგიძლიათ. ხელოვანი ხალხისთვის ამ თვითიზოლაციას რაღაც დადებითი აქვს. ეს ნამუშევარი დიდია, სადაც 12 რამდე, რომელიც შეიძლება ფერითი განწყობით ასახავდეს კიდეც იმ სიტუაციას. გალერეებისა და მუზეუმების ნაცვლად საკუთარ შემოქმედებას მხატვარი გია გუგუშვილი ახლა სახელოსნოდ ქცეული სახლიდან უზიარებს დამთვალიერებელს. კადრები საკუთარი მობილური თანამედროვე სახვითი ხელოვნების მუზეუმისთვის გადაიღო. მართალია მუზეუმი დაკეტილია, თუმცა მისი ონლაინ კარი ღია. ასე დაიბადა მუზეუმის შექმნის იდეა სოციალურ ქსელში. ერთ კვირაში მუზეუმის სახლიდან ათასობით მიმდევარისთვის დიდ გამოწვევად იქცა. გამაკლდა ჩემი სამსახური, ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმი, გამოფენები, არტისტებთან ურთიერთობა და გადამწყვეტი აი ესეთი
დახურული ჯგუფი შემექმნა ხელოვნების მოყვარულებისთვის. არ ველოდი ნამდვილად ასეთ აქტიურობას და ამდენი ადამიანის ჩართულობას. არის უკვე ათასობით წევრი ჩვენს ჯგუფში და ძალიან მიხარია თუ ამ ადამიანებს, ხელოვნების განსაკუთრებით მოყვარულ ადამიანებს, გავუხალისე ეს მძიმე დღეები, რომელსაც ჰქვია COVID-19-ის ეპოქა. Социал Кселში გახსნილ მუზეუმში პირად კოლექციაში დაცული ნახატების გამოფენა ყოველდღე იხსნება. დამთვალიერებლები შთაბეჭდილებებს ერთმანეთს კომენტარების საშუალებით უზიარებენ. ხელოვნების მოყვარული კოლექციონერების გვერდით ნამუშევრები ცნობილმა მხატვრებმაც განათავსეს. ვირტუალურმა მუზეუმმა საზოგადოებას ის ავტორებიც გააცნო, რომელთათვის მხატვრობა განსაკუთრებით თვითიზოლაციაში განტვირთვისთვის საუკეთესო საშუალებად იქცა. Მათ შორის არის იმედის დილის წამყვანის, სურა ბალანჩივაძის გეიშებიც. ხატავ გაზეთზე, იმიტომ რომ გაზეთის ფაქტორა თავის მხრივ გეთამაშება რაღაცნაირად, რაღაცნაირად ოპტიკური ილუზიას ქმნის, რომ აქედან ამოზრდილი, ამ სივრციდან ამოზრდილი ფიგურა იპყრობს შენს ყურადღებას. კიდევ თვითონ რატომ გეიშები და რატომ იაპონური თემატიკა, იმიტომ რომ იაპონური ხელოვნებაა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის კულტურა, რომელიც საკუთარ თავში პასუხების პოვნაზეა ორიენტირებული, საკუთარ თავში ჩაღრმავებაზე და რა თქმა უნდა რაღაცნაირად სულიერი სიმშვიდის მოპოვებაზე. Музеумის კიდევ ერთი გამოწვევა კითხვარებია, რაც საშუალებას იძლევა შევამოწმოთ რამდენად კარგად ვიცნობთ ხელოვნებას და ბევრი საინტერესო აღმოჩენა გავაკეთოთ. საგამთო პროგრამების ნაწილია შემეცნებითი ქვიზები, რომელიც გათვლილია ნებისმიერი ასაკობრივი ჯგუფისთვის ხელოვნების მოყვარულისათვის. თითოეულ ჩვენ პოსტში ყოველთვის არის მოწოდება, რომ მოქალაქეებმა იზოლაციის პერიოდში დაიცვან სოციალური დისტანცია და დარჩნენ სახლში. Изолаციის დასრულებამდე მუზეუმი ონლაინ სივრცეში კიდევ ერთ განსაკუთრებულ გამოფენას გახსნის, რომელიც ირაკლი ფარჯიანის 70 წლის იუბილეს მიეძღვნება და დამთვალიერებელს მის შემოქმედებაში ვირტუალურად ამოგზაურებს. საქართველოში უკვე 21 საათი და 11 წუთია, ეს იმას ნიშნავს, რომ კომენდანტის საათია ძალაში და უნდა დავიცვათ წესი, რომელიც მთავრობის მიერ არის ვირუსის პრევენციის მიზნით დაწესებული. აგრძელულია ნებისმიერი ტიპის გადაადგილება, ასე რომ მაქსიმალურად დაიცავით ყველა წესი, ყველა რეკომენდაცია, მით უმეტეს რომ ქვეყანაში მომავალი ორი კვირა იქნება კრიტიკული, ჩვენ შევდივართ პიკის ფაზაში და აუცილებელია კიდევ უფრო მეტად გაუფრთხილდეთ როგორც საკუთარ თავებს, ისე ჩვენს მეგობრებს, ოჯახის წევრებს და თანამოქალაქეებს. გემშვიდობებით, ყველა სიახლეს გაეცნობით ვებგვერდზე imedinews.gr. ჯანმრთელობას გისურვებთ.